საგრიმიორო მსახიობისთვის წმინდა ადგილია. Პერსონაჟად გარდასახვა სწორედ აქ იწყება. Სპექტაკლის დაწყებამდე სცენის მიღმა სამყარო ხმაურიანი აურზაურითა და ღელვით იმუხტება. Იაკობ. დიახი. უნდა დათანხმდე. Არა, არაფრის გამონება არ სურს. Zogi grims utepshi idebs. Zogi ki am proces saatebs utmobs da scenidan shigadashik autsilebeli shtrikhebis dasamateblat sagrimioroshi sherpis. Მე გიждები ამ პროცესზე, გიждები, თუ მოვდივარ 2 საათით ადრე ვჯდები რა, ვაწყობ ამას ყველაფერს და ძალიან მიყვარს. განსაკუთრებული შემთხვევების გარდა, მსახიობები თავს გრიმიორის გარეშე იწესრიგებენ. Მე უნდა შემიქნე რაღაც კარგად მოვლილი, ფუფუნებაში ნაცხოვრები, ქალის გამომეტყველება, დასვენებული, თავისთავში შეყვარებული და ასე შემდეგ. არ ვიცი, გამომივიდა. Მხატრული სახის შესაქმნელად გრიმი აუცილებელი დეტალია, თუმცა რამდენიც არ უნდა დაიდო, პროფესიონალურ შეცდომას მაკიაჟით ვერ დაფარავ. ესე მინახია გრიმის ქვევიდანაც გაწითლებული ხალხი, რომ შერცხება სცენაზე და გრიმიდან რომ გამოჟონა სიწითლე. ხო ხდები რას? შუ რა აღარ მინახია. გამოჟონილ სიწითლეს ზოგჯერ მაკიაჟის მოსაშორებელი სპეციალური ხსნარი ვეღარ ერევა. როცა პარფიუმერიის გამოყენება თითქმის ყოველდღე გიხდება და თანაც შენი შესაძენია, სიწითლე კანის რეაქცია დაბალხარისხიან კოსმეტიკაზე. მეგობარი მამაკაცის დაკარგვის საფრთხემ ეკა ქალთა ესთეტიკურ ცენტრში მიიყვანა. ახლად დაწყებული რომანტიკული ურთიერთობა კი ნაღამ გაუგებარი წარმოშობის ნელსაცხებელმა შეიწირა. ეკონომია ძვირად დაუჭდა. იაფი სახის კრემის გამოყენებას ძვირადღირებული კოსმეტიკური პროცედურები მოჰყვა. როცა ეს საცხი შევიძინე, მივდიოდი საღამოთი რაღაც შეხვედრაზე, ჩემ მეგობარ მამაკაცთან ერთად. ისეთ მდგომარეობაში ვიყავი, უბრალოდ სახლიდან ვერ გავდიოდი. ვიჯექი და ვტიროდი, ნუ, მეგონა რომ არასდროს ეს არ მომირჩებოდა. ახლა ალერგიისა და ცრემლების კვალს ულტრაბგერითი ფილინგით, მეზოთერაპიით, ვაკუუმით, ელექტროეპილაციითა და სახის მასაჟით მკურნალობს. საკმაოდ ხშირია შემთხვევები, როდესაც პაციენტები ხვდებიან ჩვენთან ალერგიული ან კონტაქტური დერმატიტებით მალამოების ხმარების შემდეგ. მარინა საყვარელიძეს უხარისხო კოსმეტიკის შედეგად სახის კანის სხვადასხვა დაავადებით ხშირად აკითხავენ. უარგისი ტუში და ფანქარი კი ხშირად კონიუნქტივიტის, ან სულაც მხედველობის დაქვეითების მიზეზი შეიძლება ძლება გახდეს. ჩვენც დაინტერესებული ვართ, რა თქმა უნდა, იმაში, თუ სად იძენენ პაციენტები ამ მალამოებს და პასუხი უმეტეს შემთხვევაში ასეთია ბაზრობაზე. ნაირნაირი პარფიუმერია დაბალ და საშუალო ფასებში ბაზრობაზე უხვად არის. მოვაჭრენი პროდუქციას დისტრიბიუტორებისგან იძენენ, მაგრამ ხარისხით არ ინტერესდებიან. ნაწარმის ქიმიური შემადგენლობის გასინჯვა სპეციალური ლაბორატორიის არარსებობის გამო შეუძლებელია. არადა გასალამაზებელი საშუალებები ხშირად შესაძლოა ისეთ ჰორმონებს ან პრეპარატებს შეიცავდნენ, რომლებიც სახეზე ძნელად წასაშლელ კვალს ტოვებენ. თუმცა საეჭვო წარმომავლობისა და ვარგისიანობის პარფიუმერიას კლიენტი არ აკლია. თა უმეტესობა მარც კი იცის, რა შედეგი შეიძლება მოყვეს ვადაგასული პროდუქციის გამოყენებას. ვადები ზედმეტია. აფასაჟა არაწერია. არაწერია. რატო არაწერია? აი, აქ უნდა ეწეროს და წესით არ ვიცი. წესით უნდა ეწეროს, მაგრამ არაწერია. პარფიუმერია კოსმეტიკის ფაბრიკა ივერია წლებია რაც გაჩერდა. თავის დროზე კავკასიაში ერთადერთ ქარხანაში მრავალფეროვანი კოსმეტიკური პროდუქცია მზადდებოდა. ახლა კი სააქციო საზოგადოებად გადაკეთებული 7 ნაწილად დაყოფილი X საწარმო უკეთესი დროის მოლოდინშია. არ არსებობს, ესე იგი მამაკაცმა დაინახოს ეს პროცედურა და ეს არ გამაკეთოს, მანდა სალარ არ იმტკივნა. სამაგალითო მოთმინება იაფარულავამ არა მხოლოდ საკუთარი გარეგნობის მოვლა გალამაზებაში, არამედ კოსმეტიკური ინდუსტრიის განახლება გადახალისებაშიც გამოიჩინა. მშვენიერი წარბის ფორმა მშვენიერმა ლედიმ 2002 წელს გამოუშვა და სარეკლამო კამპანიით საქართველოს შემოიარა. თუმცა კოსმეტიკური ხაზით მოსალოდნელ წარმატებას ვერ მიაღწია. როდესაც გამოვიგონე და გამოუშვეს ფორმები, შეპყრობილი ვიყავი წარმებით, ესე იგი სადაც თუ კი ვინმეს დავინახავდი და ვხედავდი რომ წარმები არ ქონდა ფორმაში ან არ მოვლილი არ ქონდა, მინდოდა რომ ვტაკებოდი და დამეპუტა ღერღება. მამაკაცების წარმები იას ჯერ არ დაუპუტია. მათი ფორმის დახვეწით თავს არც თავად იწუხებენ. ხელების მოვლა კი ნელ-ნელა დაიწყეს. სუფთა ბრჩხილი ორი ფენა ლაქით, ერთი სამკურნალო, ერთიც დამცავი. Thank you.
მოდაზე დავარცხნილი კოჩრით უკვე ვეღარავის გააკვირვებ. აი გამწმენდი ნიღაბი მამაკაცის სახეზე ქართული ცნობიერებისთვის შედარებით უჩვეულო ხილია. ესე სახესგან ხომ აქ არ უნდა იყოს ცუდი. მიუხედავად იმისა, რომ ანდრი ჯოხაძე სახისგან იტკმა ყოფილია, მაინც უვლის. ფორების გაფართოება, შევიწროებას ან ნიღბის დადებას ართაკილობს და კოსმეტოლოგთან ვიზიტს რომანტიკული მოტივით ხსნის. ეს სათაკილო არ არის და საკმაოდ ღირსეული მომენტიც არის ბევრი მამაკაცის გასაგონად, იცი? მე ესე ვთვლი, რომ კაცი როდესაც თავს უვლის, ეს საპირისპირო სქესის წარმომადგენლის მეტი დაფასება და პატივისცემა. არ გამომეთ გამბა. სახლში მანიკიურის კეთებას სალონს ამჯობინებს, სადაც კვირაში ერთხელ წამოზრდილ ბრჭყალებს აჭრიან. მირჩევნია სალონში მოვიდე და ჩემი ბრჭყალები წყალს მივცე და ფეხის მტვერსა. სილამაზის სალონში განსაკუთრებულ შემთხვევებში მოდის. მაკიაჟი და კოსმეტიკა მოდელს მობეზრებულიც კი აქვს, თუმცა ტელესტუდიაში გადაღების წინ სახის მოწესრიგება თამუნა გაბრიელაშვილს მაინც ჭირდება. ახლად გაწმენდილი სახე ისევ ქიმიური. მართალია ხარისხიანი შრით უნდა დაიფაროს. სილამაზე და თავდაჯერებულობა მსხვერპლს მოითხოვს. უფრო თავდაჯერებული ვარ, ვიდრე ვიყავი, სანამ მოვიდოდი. კოსმ ეთიკის სამყარო თბილისში გახსნილმა რამდენიმე საფირმო მაღაზიამ გაამდიდრა. აქ ხარისხი გარანტირებულია, თუმცა მაღალი ფასები ბევრისთვის ხელმისაწვდომი არ არის. ამიტომაც ზოგი ძვირ პროდუქციას ან კოსმეტოლოგთან სიარულს ბებიების რეცეპტებით გაკეთებულ ნიღბებსა და ნელსაცხებლებს არჩევს, თუმცა ფასის გარდა ბევრში ბუნებრივი ინგრედიენტი მეტ ნდობას იწვევს. არაჟანში ორი მარცვალი ყურძენი ან და თაფლის ზეთისა და კვერცხის გულის კომბინაცია. მარტივი რეცეპტი შესანიშნავი შედეგით. მართალია გენეტიკას ვერც საფირმო მაღაზიაში იყიდი და ვერც კოსმეტიკით შეიძლებ, მაგრამ არც ცხვირის ოპერაცია გიშველის თუ შინაგანის სილაღე გაკლია. ბუნებრივ სილამაზეს კირა ანდრონიკაშვილი სპორტით, სწორი კვებითა და მკაცრი რეჟიმით უფრთხილდება. როცა არია ესეთი მდგომარეობა, რომ ადამიანს არ აქვს საშუალება, არის რაღაცა ძალიან აი ესეთი იცით იაფი და უცებ გამოსადეგარი. აი ესეთი როგორ გითხრათ, რჩევები და მასკები. მაკიაჟის ხელოვნებამ კლასიკური ჩარჩოები გაარღვია. დღეს აღარავინ მოგედავება თუ კი მოდელის მოხატვას წამწამებიდან დაიწყებ და ტუჩზე თვალის ჩრდილს დაადებ. მთავარია მხატვრული ჩანაფიქრი განახორციელო. ფუნჩ ზოგჯერ ვიზაჟისტის თითები ცვლის. ეს თანამედროვე და ყველაზე ძვირადღირებული ტექნიკაა. რამოდენიმე მაღაზია ვულებ ისი პარიზი, რომელიც მაგრამ აი ესეთი პროფესიონალური კოსმეტიკა, რაც ძირითადად მუშე კოსმეტიკა, რასაც ქვია, თითქმის კი არ არის. დღეს რუსთაველის სარდაფის სცენაზე ზიუსკინდის პარფიუმერს არა, კაფეროსინის თამაშობენ. თუმცა რაც არ უნდა ითამაშო, შესაბამისი მაკიაჟის გარეშე როლს ვერ მოირგებ. დღეს წითელმა არ გამოჟონა, თუმცა მსახიობებს ყოველდღიური გალამაზების სქელი ფენა ცოტათი მაინც აშინებთ. დღეს უხარისხო სილამაზემ ხვალ შეიძლება სიბერე დააჩქაროს.